ვთქვათ, ეს გააკეთეო, ხო? აი ციხეში კი არა, გარეთ ამის გაკეთება გაუჭირდებათ, ამას რაღაც თავისი როგორი ორიგინალურია. კი, ამას თავისი რაღაც დანიშნულება აქვს და არის ხელით გაკეთებული, ესეც ხელით გაკეთებულია, ესეც ხელით გაკეთებულია, აი ესეც, აი ესეც, ეს ყველაფერი არის, რასაც ხედავ აქ, ხელით გაკეთებული და ყველაფერს თავისი ისტორია აქვს. თავისი ისტორია აქვს და ეს ავტომობილები კიდე რაღაცნაირად სიმბოლურად მოპირკეთებულია, რა ვიცი, ბრილიანტის თვლებით ვითომ. თან თემატურია. კი, თან ორიგინალია, თან ავტომობილია და ესე შემდეგ. ეს არის ყველა, რასაც ხედავ, ორიგინალები, როგორც კონიაკი, ისე ულამაზესი და უდიდესი კოლექცია. ისე ვისკი, ეს არის, ესეც ნაჩუქარია, დაბადების დღეზე თუ სხვადასხვა ღონისძიებებზე. აქ კიდევ ეს, რასაც ხედავ, ხო, ყველაფერი არის საჩუქარი. აი ეს ერთმა ახლა ვერ ვიტყვი აქ, ძალიან დიდმა თანამდებობის პირმა მაჩუქა. ნამდვილად და უსაყვარლესი მოდელია. ეს არის აი როგორ არის იცი? აი საჩუქარი რო ღირს რა, ადამიანს რო აჩუქო, თან არის საათი რა. ორმაგი დატვირთვა აქვს, ესე იგი. კი, ძალიან მაგარი რამეა. აი ეს არის ორიგინალი მაკეტი Rolls-Royce-ის. ზუსტი ასლი არის ეს 25-26 წლის მოდელია. დოლარს ხედავ. ეს ჩემმა მეგობრებმა ისრაელიდან რო ჩამოვიდნენ, ერთი-ორი თვის უკან ეს ჩამომიტანეს საჩუქრად. ეს კიდევ ყველა ზოგი დაბადების დღეზე, ახლა ბოლო დაბადების დღეზე, კიდევ ადრე და რა ვიცი. განსხვავებული მასშტაბის სასმელი. კი ბატონო, ციხეში გაკეთებული ჭადრაკი, ახლა ამას მაგალითად ხომ? ხატია. დღეს რო ადამიანმა გადაიხადოს ნებისმიერი თანხა, ხო? ამას დღეს ვერც იყიდის და ვერც გააკეთებს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ორი ცალი და ერთი დევს აგერ და მეორე დევს იქ. ეს კიდე ავტომობილები და ორიგინალი ბურთები, უცებ რო ბავშვები ხო იცი, მორბიან და ასე შემდეგ. კი. ეს არის ბებია ჩემი, რომელმაც აი ეს რო არ ყოფილიყო ეს ქალი, აი დათო აჩვენე, აი წარმოიდგინე ბებია ჩემი დღეს იქნებოდა 105 წლის ესე დაახლოებით. აი წარმოიდგინე 100 წლის უკან, აი როგორი გამოწყობილია. დიახ. და რა ლამაზი ქალბატონია, წარმოიდგინე 105 წლის უკან რა კარგი კაბა ეცვა. ახლა უკვირთ ეს კაბები, ხო იცი? აი მაშინაც ყოფილა, ხო?